შედავა მეგობრებო, მე მინდა დღეს გესაუბროთ ამ სიტყვაზე, თვითონ ქორწილზე. დღეს ვარ ქორწილში დაბატიჯებული, ახლა მოვიდივარ ქორწილის შუტინგიდან და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო სიტყვა გვაქვს ჩვენ და ლაზარე ეს ხსნის ამ სიტყვას. თვითონ სიტყვაში არის ახსნილი თუ რას ნიშნავს ეს სიტყვა და ეს დღე. Და კიდევ ერთი რაღაც მინდა მოგიყვეთ, ესე იგი სვეტის ცხოველში დაიწერეს ჯვარი რა და მღდელი ძალიან საყვარელი წყვილი იყო რა, ძალიან საყვარელი წყვილი არის შემი ბიძაშვილია და ორივე მიყვარს რა და მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ მღდელი კითხულობს ამ ჯვრის წერის პროცედურას, რაღაც ლოცვები ხოლმე წაიკითხებს რა და ვერაფერს ვერ გაიგებ და შეჩერდება გამოთქმით იტყვის და ცოლზე შინოდეს ქმრისა და გააგრძელებს ისევ ამ პროცედურას რა და ძალიან გული მეტკინა. ნუ აქედან ამ ლოცვებიდან მხოლოდ გავიგეთ, რომ ცოლს თურმე ქმრისა უნდა ეშინოდეს. ხო, ეხლა გავაგრძელოთ თვითონ ქორწილზე რას ნიშნავს, რატო არ უნდა ეშინოდეს ცოლს ქმრისა. თვითონ ქანი ორი წილი, ანუ ნახეთ, ქ არის იცით თქვენ ასომთავრულში ქან და ქანი იცით რასაც ნიშნავს, ეს ნიშნავს ადამიანის ქმნილებას, ქანისგან შექმნილები, ანუ თიხისგან შექმნილები, ანუ ქანისგან შექმნილები, ეს ნიშნავს იმას, რომ აი ეს ქმნილება, ეს ქანი ორი წილისგან შედგება. ეს არის დედაკაცისაგან და მამაკაცისაგან არის ეს ქანი თვითონ. და როდესაც ქორწილი აქ ადამიანს, აი ეს ორი ქმნილება, რომელიც ერთდროს ერთი იყო და შემდეგ გაიყო, ისევ ერთიანდება. ანუ ეს ქანი, როგორ თქვით, ქანი ღვთის ქმნილება, რომელიც ორი წილისაგან შედგება, დედაკაცისაგან და მამაკაცისაგან, დედრი ენერგიისაგან და მამრი ენერგიისაგან, რომელიც შემდეგ ფიზიკურში გამოვლინდა როგორც დედაკაცი და მამაკაცი, კვლავ ერთიანდება. აი ეს არის ეს პროცესი, ქორწილი. და როდესაც ჩვენ ჯვრის წერაზე ვართ, სწორედ მიოსაკრალის ჯვრის წერა ნიშნავს იმას, რომ აი ეს ქორწილი ხდება ამ დროს, ამ ორი წილის შეერთება ხდება და აქედან გამოისახება რა თქმა უნდა ჯვარიც. ჯვარიც ამას ნიშნავს, რომ ჯვრის წერა არის ამ ორი ქანის. ეხლა რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, მეგობრებო, რომ ჩვენ გვაქვს უნიკალური ენა ლაზარე, რომელიც პირდაპირ სიტყვაში გვიყვება თუ რას ნიშნავს, რა დატვირთვის არის ესა თუ ის საქმიანობა, ესა თუ ის პროცესი, ესა თუ ის რაიმე სახის თუნდაც დღეობა და ასე შემდეგ. და ჩავეკითხოთ ხოლმე ლაზარეს, ასომთავრული ყველა მიცის, ანუ დარწმუნებული ვარ, ეხლა თქვენმა ბავშვებმაც იციან ანიბანი, განი, დონიენი, ვინიზენი, თანია, ეს ანბანი და შეგიძლიათ აი ამ ანბანის მიხედვით ყველა სიტყვა გაშიფროთ. და თუ ის რა ინფორმაციასაც მოგაცდით, მეგობრებო, აი ეს კი უკვე ცოდნის საკითხია, რადგან ბევრი სიტყვა ქართულიდან დაიკარგა, ძველი ქართულიდან დაიკარგა, ამოვარდა, გადმოტრიალდა. გადმოტრიალდა ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადრე ბოზი იყო ლამაზი, დღეს ბოსს დატვირთვა აქვს ძალიან ცუდი მნიშვნელობის, ხო, ანუ ნეგატივის. ასე რომ ჩვენ შევისწავლოთ კვლავ ძველი ქართული ენა, რომ გავიგოთ ლაზარე რას საუბრობს. ასე რომ გისურვებთ ყველას ქორწილებს და ქორწილებში სიამოვნებას. გემშვიდობებით, მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.